ეს თრიული უკვე დიდი ხანია, რაც დავამთავრე. და უკვე მთლიანად შევსებულია. ხომ გახსოვთ მისი სახელი? მის მერე უკვე ძალიან ბევრი ჩანაწერი გავაკეთე. აქ კი იმას გულისხმობ, რომ წერდი ყველაფერს, რაც კი ხდებოდა. მაგალითად, ამ ნახატში როგორ ვემზადებოდი ბოლო ზარისთვის, როგორ მოვხატე ჩემი პერანგი, ან როგორ შევიცვალე წლების მიხედვით. ჩაწერილი მაქვს თუ როდის რომელ ფილმს ვუყურე ან რომელი წიგნი წავიკითხე. ბოლო ჩანაწერში ვემშვიდობები საკუთარ თავს. ეს დღიური ჩემზე ძალიან ბევრ მოგონებას ინახავს. ეს კი უკვე ისეთი არაფერია, ვიდეოსთვის მჭირდებოდა. მაგრამ მე ავასრულე ჩემი დათქმული და ეს დღიური სკოლასთან ერთად დავამთავრე.